Merhaba, web TV'ye hoş geldiniz. Sizler için bugün size hazırladığım test video, egzersiz edebilir miyim onu ben. Metacem operatörümüz tatbir turlu kadagebis şemde kadautqedet kartoba. Ase maymunobdit, magram televizorshi mosuli shemde kadautqedet rom es gavides etershi. Zalyan katsrat ganqchit, ratkan aris daukhvetav intervyuebi, kadrebi, ara professionalizmi, bevri sitsili, magram ubelot aqqvit, gaigimet, gaitsinet da kpirdebit rom shemdegi chartvebi da shemdegi reportajebi ikneba gatsilebit upro kargi, gatsilebit magali kharitsis da dakmaqopile იმ სტანდარტებს, რასაც ტელევიზია მოითხოვს. მე გავხდები თქვენი მესაიდუმლე, საქმის ჩამწყობი. თუ ვინმე გიყვართ, მე მომმართა დავუსატკავებთ, რამეს ვუძავთ, რა ვიცი რამეს. მაგალითად გაგირკვევთ სად სადილობს. და თქვენ გამოპრანჭული წახვალთ იქ და გადაგიღებთ მე. გამარჯობათ. გამარჯობათ. აი მანქანიანი ბიჭია. თქვენ დაოჯახებული ხართ? კი. კი. დაოჯახებული ყოფილა. სიძის დიაცებს და უმეგობრდებით მე და მინი და ნახეთ რე ბიჭა ვატაროთ. ცირკთან. ინდია. ინდოელია ქარი? Here. სამედიცინოში? სამედიცინოში უსწავლია მიშა ყარებული, უკვე ყოლია შეყარებული მანქანა. ჯემდა ზომის მანქანა. შეყარებული ყავთ? ცოლი? აი, ცოლი მანქანა? მაგას ყავთ? შეყარებული რო იყო თქვენი ცოლი, მაშინაც ყავდათ მანქანა? იმიტომ ხوار გამოყოთრაზე კიდე. ჩვენ მეძებთ აღარ ხართ. გამარჯობათ. შეყარებული ყავთ? შეყარებული ყავს? არა, ცოლი? ცოლი ყოლია. შრომობს. ცოლი ყოლია. ვინა თქვა, გენაცოლე უმანქანოებიო, არ გვინდაო, ცოლი ყოლია. აი ბიჭი. ბიჭი. შეყარებული ყავს? პატარა ჯერა ქნას, წამოდი. ჩვენ? თქვენ, თქვენ? ესა ცოლია. უცალოა, უცალოა, მანქანა ყავთ. ერთი გოგონა ყავს, გასათხოვარი ყავს და უნდა მანქანიანი, ნუ პატარა ბიზნესიანი, ა ბიზნესია, დაფიქსირე ბიზნესი, მე მიყვარს შაურმა. რისი ხორცია ეს? ისა ვის რომ ამობენ? მე არ მჯერა მიმაგის, მაინც მიყვარს შაურმა. კაი ხორცი ხონია ვირს, რა გინდა? კაი ხორცი ხო ხონია ვირს? შაურმა სამილა სამლარ ნახევარი ღირებულა შაურმა იქ მაგალითად. წამოვაყიდინოთ, აბა თუ დაგკვატიჟებენ შაურმას. მოდი. გამარჯობათ. ჩვენ აკეთებს სიყვარულზე და შაურმაზე ამბავს. აი ეს ბიჭი მაგალითად არის შეყვარებული და უნდა შაურმა. შაურმა. შეყვარებულია გოგოზე, რომელსაც უნდა მიუტანოთ შაურმა. ჩვენ კიდე ფული არ გვაქვს და ვერ მიგვაქვს შაურმა. აი, აი, შაურმას ამზადებს ქალბატონი, მაგრამ ჩვენ ვერ ვიკადრებთ აღებას. არ გვინდა. ლიმუზინი გაიჩითა. აი, აი გოგოებო, რას გეუბნებოდით? მანქანა აუცილებელია მეთქი. ბიჭები გავჩითე. წამო. ნახე იქეთ უფრო კაი ბიჭი ზის. მე რა რო საჭეს სხვა უძის, აკეთა ბიჭი ჩავწეროთ. ჩამოწია ფანჯარა. ნახე რა კაი ბიჭია. ჩვენ ვეძებთ მანქანიან ბიჭს, გოგოსთვის, კაი გოგოსთვის, კაი ლამაზი გოგოსთვის. მანქანა ყავს? არა. იმას ყავს ხო? იმას ყავს კიდე. მაგრამ არ ვარ, რა თქინდა, გენაცვალე მანქანა ყოლაფრის აზომი და განსაზღვრელი კი არ არის. მამაშენ ყავს მანქანა? არა, მოკვდა. არაო. რა გიყო? რა უჭი? სამაგერ წანთვალები აქვს თუ ლურჯი თვალები გაქვს? რა ფერის თვალები გაქვს? ცისფერი. შეყვარებული ყავს? ყოლია შეყვარებული. ძალიან გიყვარს? რა რა გაინტერესებს თუ ვერ მიხვდი? ჰმ? და რა გაინტერესებს? სასიძოს ვეძებთ. ნახე რა კაი ბიჭია აქეთაც. ბიჭი? ბიჭი, ცუდი ბიჭია. წავიდა. სუდი ბიჭი.
არ ვარგა ბიჭი. ნომერს შეხედე, ნომერს ლექს 019. ლექს. ლექსა ქვია უეჭველი ბიჭს. რა თქინდა გეხვეწები ეგეთი ბიჭი და იმალა რაც გავდა რა ყველას ყვირი კონდა იცივე. ყველას ყავთ შეყვარებულები? კი. შენ? ცოლი? კი, ცოლი ყოლია. სადან? ჩემი ოპერატორი არ არის. გოგო უნდა ჩემს ოპერატორს გიშავი, მოდი. გოგო? გოგო? ჩემს ოპერატორს უნდა გოგო. გოგო უნდა და რა ქნას აბა აბა კამერიანი ბიჭი მანქანა არ აყავს მაგრამ კამერა აყავს რა უნდა რა უნდაო კაი გოგო კაი გოგო სადაც ძმაო საბერიო ძმაო კაი გოგო კაი გოგო ხარ შენ მე არა არა აშენიო თემის მამაკაც ყავს მანქანა ყავს შენ შეყვარებულს არა რაც შეყვარებული მყავს არც არაფერი როგორი უნდა იყოს შენ შეყვარებული ჩემი შეყვარებული გრძელთმიანი უნდა იყოს განათლებული უნდა იყოს კიდე მეგეც ცუდი არ არის კიდე მაგალითად ბახში დაჯდები შენ შეყვარებულთან ერთად იმის მაგვრად რომ კაფეში ყავა მოწრუპო აბა სიცივეში დაჯდები აბა აი გოგო სიყვარულია აი კაცო ნახე რა კაი თვალები და რა კაი გოგოა აჰა სასურველი საძრო მინი შენ გირჩევნია გაიზარდო თმები კაი გოგო ეს ხელიდან გასაშვები გოგო არ არის წავედით მინი აი გოგო გიშოვე გამარჯობათ თქვენ ტაქსისტი ხართ ხშირად გადაუგდი ხართ მგზავრებს უფულოდ ჰა კი ბევრჯერ გადაუგდი ხართ შეყვარებული ჯდომიათ გვერდზე არა გრძელთმიანი ბიჭი გამარჯობათ ნახე რა კაი ბიჭები არიან ჩვენ ვეძებთ საციძოს შეყვარებული ყავთ ო ყავს ბიჭი ყავთ შენ შენ ყოლია შეყვარებული მანქანები ყავთ მანქანები მანქანები არ ყოლიათ, მაგრამ შეყვარებულები მაინც ყოლიათ. ყოჩა ხბიჭებო. შეყვარებულები ყავთ? შეყვარებულები არ ყავთ? აუ მე ვერ მელაპარაკებიან და ეს ამათ რუსავი ორი რომ მიუვიდეს და რაღაცა ინტერვიუ გიჭყარიო მაგალითად კანონმდებლობაზე რა სიჭენ? ჩაისვრიან ეგრევე წავედი. ე, სადამე კარგა. შეყვარებული ყავთ ბიჭებო? არა. არა. მანქანა? აი გოგო არ გინდა გადაცოთ? მანქანა ყავთ? ყოლიათ როდესმე? არა. აი ბიჭი, მე რა რომ მანქანა არ ყავს? შეყარებული არ ყოლია. ბიჭის ფულიც არ აკავებს. აქვს ფული? ნახე რა კაი ბიჭია და როგორ მიგიმის. გამარჯობა. გამარჯობათ. მანქანა ყავს? არა, მაგრამ მინდა ძალიან. აა, ქართველი არ ხარ? არა. აქ რა საკეთებ? სამო. ცადაური ხარ? თურქი ვარ. შეყარებული არ ყავს? მე? ხო. კი, ყავს. თურქია? არა, ქართველი. ქართველი შეყვარებული ყავს. შენ რომ მუსლიმანი ხარ? მე რა? მე ის რომ მართმადიდებელია. მე რა? მათი შენზე, შენ და შენ შეყვარებულზე გავაკეთებთ რამეს. ეს ჩაგწერთ მართმადიდებელი და მუსლიმანი. ცოტათი ქართველი ხარ? კი, ლაზი ვარ. ლაზი ყოფილა მივხვდით. რა კაი ბიჭია. მე და мама მომსიო. მოწიე, მოწიე. ამოწა. ზიან! ზიან შეყვარებულები ხართ თქვენ თქო კითხავ მოდი აუ არა რა გამარჯობათ თქვენ შეყვარებულები ხართ შეყვარებულები ხართ თქვენ შეყვარებულები მანქანა ყავს არა არ ყავს მანქანა და მაინც აი გოგო აი აი გოგო მაინც უყვარს მაგრამ სამაგიეროდ ფული გაქვს ხო დაპატიჟება 18 შენ 18 წლისები ყოფილან ჯერ ეხლა იწებე განაცვალე ეხლა გაბურჭკნი წანა ბაბაბა რა მეცი ნამცხარში რამდენი გადაიხა რამდენი უნდა გადაიხადოს ნამცხარში რამდენი უნდა გადაიხადოს
რა ამბავია, გენაცვალეს თან მაჩვენი ნაჭერი რა მხელა მოგიჭრეს? დიდი. დიდი ციდო. მარა გემრიელია ხა? მე ჩვენ ვებტივიდან. დიახ. გაგიკვირდათ ხო, ასეთ სერიოზული ტელევიზიიდან რომ ვართ, არასერიოზული ხალხი, მაგრამ ჩვენ ახლა ვიწყებთ მაიმუნობას. მაიმუნობას. სტატივი რამე სიმძიმეა, იცი რამდენ კილოს ვატრევ? აა, თქვენ ყავთ ცოლი? აღარ ყავთ, რატო? გაცილებულია. ფულიც აქვს, მანქანაც ყავს. რა თქვა, მაინც გაცილდა ცოლი. რატო გაცილდით ცოლი? ცოლს რატო გაცილდით? რავია. არ იცით? არ ვიცი. უღალატეთ? ჰა? არა. არ უღალატე, ფული აქვს, მანქანა რა მანქანა ყავს? ძვირი ღირსაც მანქანა? ძვირი ღირს. ვებ-ტივი. შედით და გნახეთ ვებ-ტივიზე. ვებ-ტივი. ინტერნეტ ტელევიზია მალე საკაბელოზეც ვიქნებით და მთელი მსოფლიო ჩვენ ვიქნებით. თქვენ ცოლი გიყვართ კიდე? არავია ცოლი. მე რა უნდა შეურიგდეთ? გამიჩ ნახოთ შეიძლება. შეურიგდეს რა. შეურიგდეს რა, კაი კაცია. კარგად იყავით, ძალიან საყვარელი კაცი ხართ თქვენ. ცდით რა, რაღაცას ცდით. პარლამენტში რო შევალ, მაშინ ნახეთ თქვენ. დაცვას რო გავეპრანჭე.